გამარჯობათ. ყველას მშვიდობას გისურვებთ. ისეთი დადებული სიტუაცია ყველგან, რომ მინდა რომ მაინც რაღაც ისეთი სასიამოვნო საქმით იყოთ დაკავებული, რომ ცუდზე არ ვიფიქროთ მაინც. ესე ვფიქრობ ისეთ ღირს თუ არა ესეთ სიტუაციაში, ესეთი, მაგრამ მაინც რაღაცით უნდა ვიყოთ ხო დაკავებული. ყველას მშვიდობა ვუსურვოთ თემ სოფლიოში. ყველა ხალხებს. კარგით, მე გავაგრძელოთ მაშინ აი ამ ჩანთის ქსოვა, ნახეთ, აი ეს ჩავდგი უკვე. ესეთი, როგორც გითხარით, ძირის ადგილას, ესეთი საყრდენი პლასმასის, ხედავთ ხო, ესეთი იყიდება ესეთი საყრდენები, შეგიძლიათ მოჭრათ კიდევაც, თუ ესეთი სხვა ფორმის არის, მეც გამოვჭერი ახლა ეს რაზომაც მინდოდა. და სხვა შორის იაფია არ არის ძვირი ესეთი საყრდენი, ესეთი დიდი, საკმაოდ ესეთი ზომის. ეხლა ეს რა თქმა უნდა, ეს თავისივე ძაფით არის, ნახეთ, მიკერებული. გარშემოს ყველა უჯრაში შევედი და თან ესე როგორც სპირალზე, ესე ვაერთ ხო მივაქსო, ესე ვთქვათ, მივაკერე თვითონ ჩანთას. ეხლა ეს რა თქმა უნდა შიგამხარია, ხო, ეს შიგამხარია, ეს გარეთა მხარე, ეს უკვე მოხსენი მე ნიშნულები აღარ აქვს, მაგრამ ესე ცნობისთვის რა. ეხლა აი ნახეთ უკვე მივაქსოვე ერთი გვერდი. ეხლა დღეს გაჩვენებთ მეორეს იგივენაირად, ნახეთ გადავწყვიტე სამკუთხედის ფორმის გავაკეთო. აქ გახსოვთ რომ იყო 32 რიგი, ხო? აქეთაც იგივენაირად მეორე მხარეს. ანუ ესეთი ზოლები არის 16. ასევე მოგხსოვე აი აქაც იგივე უზორით. და უბრალოდ ის გავაკეთე რომ ესე იგი რახან 16 ესეთი ზოლია, ყოველ მეოთხე ზოლში გავაკეთე მოკლება, აი ესე თქვათ, რომ სიმეტრიულად ესე თანაბრად ყოფილიყო სამკუთხედი. და აი ეს როცა დავამთავრებთ, ახლა აი მეორესაც რომ მოგხსოვ, ამას მივაკერებთ. აი ეს ვფიქრობ, რომ სპირალური შეერთებით ესე მივაკერებთ. ახლა ჯერჯერობით მოდით გაჩვენებთ, როგორ მოგხსოვე, ხო? აი ეს ესეთივე აქეთ მხარეს, ნახეთ. აი სადაც ჩავდგე ეს პლასმასის ფირფიტა, აი აქ. აქ უნდა უბრალოდ ასე ვთქვათ მივაქსოვოთ, ხო? აი ესე. ავიღე ესე იგივე ძაფი, რა თქმა უნდა, მარყუშს ვაკეთებთ. აქ ესეთი წესი მაქვს მე მარყუშის, აი მარყუშს რო ვაკეთებ, მე თვალი ადვილად ესე ვთქვათ ფიქსირდება და აი ეს. მტკიცეთ ესე მარყუში გავაკეთოთ. დაახლოებით ესეთი ზომის. და ახლა ამოვიყვან აი საიდან აქედან დავიწყოთ კუთხიდან. ესე იგი შეხედეთ, სადაც ტეხვა აქვს, პირველი ტეხვა, ხო? ამ ძირს. აი აქ არის სადღაც, ხო? ესე ძალიან ზუსტად არ მგონია რომ ეს იყოს სიზუსტე, მაგრამ დაახლოებით, მიახლოებით და აი ამ მარყუშს აქ გამოვიყვან. ეს და ერთი თავისუფალი თვალი, აი ესე. ხო? ეხლა შემდეგი, აქ სულ 9 თვალი გავაკეთე მე. ანუ 9 თვალს ვქსოვდი, აი ესეთნაირად. ამიტომ ეხლა იგივე, ანუ სიმეტრიულ მხარეს აი აქ როგორც გავაკეთე, ესე გავაკეთებ აქეთაც. ეს ერთი, ესე ვთქვათ, ერთი როგორც პირველი თვალი. შემდეგ მეორე. ჩვეულებრივ თვლები ნამატის გარეშე. ცოტა მტკიცეთ არის აქ შეერთებული აი პლასმასის საყრდენთან და ცოტა შეიძლება ხო ადვილი არ იყო. მეორე მხარეზეც და ამიტომ გავფრთხილებთ. მესამე. აქ უნდა მოვუწებნოთ ისეთი ადგილები, სადაც შეიძლება ადვილად შევალთ. აი მეოთხე. მეხუთე. ვნახოთ აქ სად შეიძლება ძალიან მტკიცეთ არიან ერთმანეთთან.
ხედავთ, აი უკვე პლასმასის საყრდენია იქით. ესე შევიდეთ, ცოტა არ ვიცი. ესე იგი ხა მეხუთე თვალი მინდა ხო ამოვიყვანო. ხა გავანაწილოთ, აი აქ იქნება მე-9, მე-8, მე-7, მე-6, ცოტა ახლოს უნდა, აი აქ უნდა შევიდე. აი ესე, მე-5. აქ იცით ახლა რომ დაგრეხილი ძაფებით არის, აი ესეთი შეერთებით არის და იმიტომ ცოტა ჭირს ამის გამოყვანა. ეს მე-5 იყო ხო? ახლა მე-6. დედა ეს მე-6. მე-7 გვინდა. შევიდა მე-7 და კიდევ 2 თვალი გვინდა ამოვიყვანოთ. აი აქ ცოტა გადავხტები ხო? მე-8. მაგრამ მეჩვენე აი უფრო ნაპირისკენ. აი ნახეთ. მე-8 აქ თავარია რომ აი ძირთან იყოს ცოტა ისეთი გადასვლა, არ იყოს ძალიან დიდი რაღაც ისეთი ოღრო-ჩოღრო. ეს მე-8 იყო ხო და კიდევ 1. აქ ნახეთ აი ეს ორ ძაბში შევალა რომ ძალიან არ გაიწელოს. შევხედოთ, მოდით აი აქ აი ესე შევალ. აი ეს ნახეთ ესე ჯობია. მე-9, ესეც მე-9 ხო? ეხლა ერთი თავისუფალი თვალი. ჯერჯერობით ამ კიდეს არ უერთდებით, ხო? უბრალოდ გსოვთ ამ სამკუთხედს. 9 თვალი მოგსოვე. ეხლა ამ 9 თვალში უკანა კედელში შესვლით, ოღონდ პირველივეში. აი ესე იგი თავისუფალ თვალს თუ არ ჩათვლით, აი მომდევნო რაც მოდის. ეხლა ცოტა პატარაა ის მომდევნო, მაგრამ ხედავთ ხო ზემოდან თუ დახედავთ, აი ეს არის მე-2. ანუ მომდევნო თავისუფალი თვალის მომდევნო. აი აქ უნდა შევიდე. ხა მოვჭიმე და ამიტომ პატარა თვალი დაჭდა. პირველი მე-2 უკანა კედელში ხედავთ. მე-3 მე-4 მე-5 ახლა ვითვლი, იმიტომ რომ ნახოთ რომ 9 არის ნამდვილად. მე-6 მე-7 მე-8 და მე-9. ანუ ეს თვლების რაოდენობა იმ აზრით არის მნიშვნელოვანი, რომ ორივე მხარეს გქონდეთ ერთნაირი რაოდენობის თვლები, როგორც აქეთ, ისე აქეთ, ხო? ანუ თქვენი ჩანთის სიგანეზე ხო თუ სისქეზე მოკლედ აი ამ სიდიდეზე არის დამოკიდებული აქ რამდენი თვალი დაგჭირდებათ, ხო? კარგი და ორივე მხარეს ერთნაირი რაოდენობის. ეხლა ერთი თავისუფალი თვალი, თავისუფალი თვალი აუცილებლად მოუბრუნებისას და ესე უნდა გვსოვოთ ეხლა ესე იგი მოდით ბოლომდე მოვგვსოვ ახლა ამ ვიდეოში ამას. აი პირველი თავისუფალი თვალი, შემდეგ პირველივეში, ხო? არ ესე იგი გამოკლებას არ ვაკეთებთ. ეს მნიშვნელოვანია ახლა, იმიტომ რომ მხოლოდ 8 რიგის შემდეგ გავაკეთებ მოკლებას, ანუ 4 ზოლის შემდეგ. აქ ახლა მიხვდებით, რომ ზოლები მიიღება და იმ ზოლს შეესაბამება 2 რიგი, ხო? გვახსოვს. აი თვითონ ჩანთაც ესე არის მოქსოვილი, ხო? ხო, უკვე აღარ გადავთვლი, იმიტომ რომ წესით 9 უნდა იყოს. რომ არ ვაკლებ თვლებს, ხო? თავიდან რაც ავკრიფე, ისე ვგსოვ. აი, კიდევ ერთი თვალია. აქ არ გამოგრჩეს, იმიტომ რომ პატარა თვლებია ხოლმე კიდეებში. ზოგჯერ შეუმჩნეველია. და მოვტრიალდეთ. ჯერჯერობით კიდევ უნდა მოვგსოვოთ.
ანუ სანამ მოკლება, პირველ მოკლებას სანამ გავაკეთებდეთ, ხო? ესე იგი, თავისუფალი თვალის შემდეგ პირველივე თვალში გადავთვლი კიდე ერთხელ 1 2 3 4 5 6 7 8 და 9. ეს მეცხრე თვალი ძალიან იმალება და არ გამოგრჩეთ. აი ესე ვატრიალებთ კიდევ. აი ხა ჩანს ხო ზოლები. აი ეს ერთი ზოლი, მეორე ზოლი. აი ესეთი ზოლები გვიჭდება. პირველივეში. ესეთი 4 ზოლი უნდა დაგიჭირთ, ანუ ჯამში 8 რიგი იქნება. და ამის შემდეგ ვაკეთებთ მოკლებას ორივე მხრიდან თითო თვალის. ისე 4 რიგს მოგსოვთ, ესე, ანუ 4 ზოლს, ანუ 8 რიგს. და კიდევ მოვაკლებთ. სანამ არ დაგვრჩება 3 თვალი საბოლოოდ, ანუ უკვე შეერთების ადგილას, სადაც უკვე ეს ბოლო იქნება, ხო, იმ ადგილას გვექნება 3 თვალი, აი ამის წვერო. ნახოთ, ეს თავისუფალი თვალი უკვე მოგსოვე, შემდეგში აი ესე მეზობელ თვალში, ისე სულ უკანა კედელში შესვლით იქსოვება, ხო, მიხვდით ახლა. ისეთივე უზორი რო დაგგვიჯდეს, როგორც აი ძირითადი ჩანთის ნაწილს აქვს. თუ გინდათ თვალეთ ხოლმე მაინც, რომ აი არ შემთხვევით არ მოაკლოთ ზედმეტი. ჯერჯერობით 3 ზოლია, ხედავთ ხო? 1 2 3. ერთი თავისუფალი თვალი და კიდევ გვინდა მოგსოვოთ, კიდევ. თავისუფალი თვალი და მოვტრიალდეთ. ჯერჯერობით კიდევ უნდა მოგსოვოთ. თუ ნიშნულს გააკეთებთ, პრინციპში ნიშნულიც არ არის საჭირო, ისედაც შეგიძლიათ გადათვალოთ, რომ 4 მე ესე ვაკეთებ ორიენტირებას წაღმა მხარიდან, ხო, რომ შევხედა 4 ზოლი რომ არის, აი ეს მკვეთრი ზოლები, უკვე იქ ვატყობ, რომ უკვე დროას გავაკეთო მოკლება. ნახეთ ახლა, მე მგონი უკვე 4 უნდა იყოს. ნახეთ 1 2 3 4. აი ეს არის 4 ზოლი. ახლა უნდა გავაკეთოთ მოკლება. ესე იგი მოკლებას როგორ ვაკეთებთ? ერთი თავისუფალი თვალი ხომ მოგხსოვეთ, ეს ყოველთვის იქცევება. აი მეზობელს ამას გადავახტები და აი აქ შევალ, ხო? ეხდებით. აი თუ ჩავთვლით ახლა თავისუფალ თვალს 1 2 და მესამეში. და უკანა კედელში რა თქმა უნდა ის. 1 ამოვყვანე, 2 ამოვყვანე, 3 4 5 6 7. ეხლა გადავთვალოთ, მე მგონი რაღაც თვა ამერია. ესე იგი 1 2 3 4 5 6 და 7 და 8 უნდა მოგხსოვოთ, ხო, სწორია, 8 უნდა მოგხსოვოთ, ჯერჯერობით გახსოვთ 9 იყო. თუ ორივე მხრიდან გვინდა მოკლება, წესით უნდა დაგვრჩეს 7, ხო? 9 - 2. მაგრამ ამ რიგში ეხლა ჯერჯერობით არ მოვაკლებ. ეხლა თავისუფალ თვალს მოგხსოვ და რომ მოვტრიალდები, გახსოვთ ხო როგორ ვაკეთებდით? ეხლა გადავახტები 2 თვალს აქეთ, ანუ აქედან უკვე გავაკეთე მოკლება, აქედან ეხლა გავაკეთე მოტრიალების შემდეგ, ხო? ესე იგი 1 2 და მესამეში უკანა კედელში. ეხლა უკვე აქაც მოვაკელი, ხო? ეხლა იქნება, ესე იგი ნახეთ, 1 მოგხსოვე, 2 3 4 5 6
7. აი ახლა 7 გვაქვს, როგორც უნდა ყოფილიყო. ერთი თავისუფალი თვალი და ახლა ისე 4 ესეთი ზოლი უნდა დაგვიჯდეს და იმის შემდეგ გავაკეთებთ შემდეგ კლებას. ესე იგი, ახლა ჯერჯერობით არ ვაკეთებთ კლებას. თავისუფალი თვალის მომდევნოში შევდივართ და ისე უნდა გქონდეს 7 თვალი. ან 9-ის ნაცვლად ახლა 7 გვექნება რაღაც რამდენიმე რიგის ქსოვისას, ხო? ესე. თუნდაც თვალეთ ხოლმე თუ გეშინიათ რომ შეიძლება აგერიოთ 1 2 3 4 5 6 7. თვალით ხოლმე ეს თავიდან ჯობია რომ თვალით იმდენად შეიძლება ვერ შეამჩნიოთ, ხო? ზოგჯერ აი ეს კიდურა თვლები განსაკუთრებით 1 და 2. აი აქ. არც ერთ თვალს არ ტოვებ. თავისუფალი თვალი არ ითვლება, ხო? ის ბიჯისთვის არის სიმაღლეს აძლევს უბრალოდ მოტრიალებისას. გადავთვლი კიდევ 1 2 3 4 5 6. ანახეთ, აი ახლა კარგად შევამოწმედო, რომ მეგონა რომ უკვე მივედი. აი მე-7, 7 უნდა იყოს, ხო? თავისუფალი თვალი მოტრიალდით. და ესე იგი თან უყურებთ. ხა ესე შეგიძლიათ თვალოთ თუ აი აქ ხო ვეღარ ამჩნევთ სადა მოკლება ხა ზუსტად, ხო? შემდეგი მოკლება იქნება 8 ასეთი ზოლის შემდეგ, ხო? ესე იგი პირველი მოკლება იყო 1 2 3 4. აი აქ მოვაკელით და ეხლა 1 და 2-ია. კიდევ 2 ესეთი ხაზი გჭირდება, ხო? ეხლა არ ვაკლებთ, ხო? პირდაპირ ყველა თვალს მოგხსოვთ. 2 3 4 5 6 და 7. ერთი თავისუფალი თვალი და მოვატრიალეთ. ეს ჩანდა, ხო, ესე ტრიალებს, მაგრამ სხვა გზა არა გვაქვს. დავატრიალოთ. 1 2 3 4 5 6 7. ისევ თავისუფალი თვალი, ისევ მოვატრიალეთ. კიდევ უნდა ხო 1 2 3 4 5 6 7. კიდევ ერთი რიგი უნდა იყოს. ანუ ეხლაც არ ვაკლებ ჯერჯერობით. გსოვთ ისევ 7 თვალს. ერთი თავისუფალი. ესე იგი, წაღმა მხარეზე ვაკეთებთ ხოლმე მოკლებას და მე უკვე იმ რიგს რო გავივლით, მე უკვე მეორე მხარეზე უკუღმა რიგში უწევს, ხო? ჯერჯერობით კიდევ არ ვაკეთებ მოკლებას და მე მგონი შემდეგ რიგში უკვე გავაკეთებთ მოკლებას პირველს. ანუ ერთი მხრიდან. აი ესე, გადავთვალოთ 1 2 3 4 5 6 7. 7-ია, ხო? თავისუფალი თვალი. მოტრიალეთ, ახლა ვარ წაღმა მხარეზე, ხო? აი გარეთ მხარეა ჩანთის. გადავთვალოთ რიგები, ახლა, ხო? ჩანს რომ მერვეში. 1 ზოლი, მეორე ზოლი, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მე-7 და აი ეს მერვეზე ვართ. ახლა უნდა გავაკეთოთ მოკლება. ესე იგი, ეს თავისუფალი თვალი მომდევნოში არ შევდივარ და აი შემდეგში. 1 2 3 4 5 6. 6. აქ 6 უნდა მოგხსოვთ ჯერჯერობით, ერთი თავისუფალი. ეხლა აქედან მოვაკლებთ, ხო? ესე იგი, თავისუფალი თვალი. მომდევნოში არა და კიდევ ერთ მომდევნოში. ესე იგი, თითქოს მესამეში შევდივართ. ეს ერთი თვალი მოგხსოვე. 2 3 4 5. ეხლა უკვე 5 გვექნება, ხო? ერთი თავისუფალი თვალი. ეხლა გხსოვთ 5 თვალს. ეხლა აღარ ტოვებთ, ხო? აღარ გვაკლებთ, უკვე ორივე მხრიდან მოვაკელით. აი, თავისუფალის მომდევნოში შევდივართ და 5 თვალს გხსოვთ. 2 3 4 5.
ერთი თავისუფალი, მოუტრიალდით ისე. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. აღოთ ერთ კედელში, ხო? ერთ კედელში, უკანა კედელში. ერთი თავისუფალი თვალი. ისევ მეზობელ თვალში პირდაპირ, თავისუფალი თვალის მეზობელში. 2, 3, 4 და იქ ნახეთ როგორ იმალება ეს ბოლო თვალი. 5. ერთი თავისუფალი თვალი. აი. 1, 2, 3, 4, 5. ერთი თავისუფალი თვალი. მგონი ჯერ კიდევ უნდა ვგსოთ, ხო? 1, 2, 3, 4 და იქ 5. ერთი თავისუფალი თვალი. კიდევ ვგსოთ და ახლა გადავთვლი ამის შემდეგ. 1, 2, 3, 4, 5. ახლა ნახოთ, თავისუფალ თვალს კიდევ მოვგსო, ხო? ახლა გადავთვალოთ რიგები. თუ მივედით შემდეგი მოკლების ადგილას. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11 და 12. კი მივედით, ესე იგი ეს არის უკვე მესამე ოთხეული, ხო? 12, ესე იგი 12-ის ხაზის შემდეგ, ანუ რიგებში თუ გადავთვლით, 24 რიგია. კიდე უნდა მოვაკლოთ. აი, ხედავთ ხო, წაღმარიგში ვაკლებ, ანუ გარედანა ვართ, ხო? ესე გარედან უყურებთ ჩანთას. თავისუფალ თვალს, ესე იგი, არ შემდეგი და შემდეგი. ესე იგი, თუ ჩავთვლით თავისუფალ თვალს, 1, 2, 3. მესამეში. 1 თვალი, 2 თვალი, 3 და 4 უნდა მოგხსოთ, ხო? ჯერჯერობით 4 და რომ მოუტრიალდებით, მერე მოვაკლებთ. 1 თავისუფალი თვალი, მოუტრიალდით. ეხლა აქედან უნდა მოვაკლოთ, ხო? 1, 2, 3. აი აქ. 1, 2, 3. ეხლა უკვე 3 თვალი გვაქვს, ხო? იყო, ესე იგი დავიწყეთ 9 თვალიდან 9, 7, 5 და ბოლოს 3. ორ-ორი თვალი ვაკლებ ორივე მხრიდან, ხო? 1 თავისუფალი. ეხლა ისევ 3. აქ უკვე აღარ ვაკეთებთ, ხო, მოკლებას, უკვე გავაკეთეთ ორივე მხრიდან. ესე იგი თავისუფალი თვალის შემდეგ პირველივე თვალში 1, 2 და 3. თავისუფალი თვალი. ვატრიალეთ. ცოტა დაგვრჩა უკვე. 1, 2, 3. თავისუფალი თვალი. ვატრიალეთ. 1, 2, 3. თავისუფალი. ვატრიალეთ. სულ ერთი მიმართულებით ვატრიალებ, ხო, ხედავთ? ну ეს უბრალოდ გრეხვა რომ ერთნაირად იყოს ყველგან მოტრიალებისას. 1, 2, 3. თავისუფალი. მოდით ახლა ნახოთ, აბა რამდენი რიგი გვაქვს. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, ანუ 15 ხაზი მაქვს. ანუ 30 რიგი და კიდევ მინდა 2. 1,
3 ну კიდევ გვინდა ხო რიგების გზოვა 1 2 3 და ეხლა უყურეთ კიდევ ერთ რიგს მოვგზავ, იმიტომ რომ ნახეთ აქ თუ შეხედავთ აი ამ ზოლის შემდეგ აი ბოლო ეს ზოლი და ნახეთ აი ამის შემდეგ კიდევ არის აი ერთი აი ესეთი რიგი წაღმამხარეს უნდა მოგსოვოთ ბოლოს. აი ახლა მოვედით, ნახეთ, თითქოს აქ ახლა 16-ია ეს ზოლი, ანუ 32 რიგი გამოდის, ხო? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16-ია. უბრალოდ ერთხელს გავივლი, რომ წაღმამხარეზე ავამაღლოთ ეს. 1 2 და 3. ანუ ზოლი არ დამიმატებია ფაქტიურად ესეთ როგორც აი ზოლები როგორც ჩანს, მაგრამ აი წაღმამხარეზე გაიარეთ ბოლოს. აქეთ ამ მხარეზეც იგივე გავაკეთე, რომ იცოდეთ, რომ ერთნაირად ვაკეთებდით ორივე მხარეს. კარგით, ეხლა ეს უკვე დავამთავრეთ. ეხლა აქ უნდა შემოვაკეროთ ჩვენ და ამისათვის უნდა მოვჭრათ ძაფი და ეხლა ძაფის მოჭრაზე რამდენი დაგვჭირდება, ხო? ესე იგი, აქ უნდა ჩავკეროთ და აქ უნდა ჩავკეროთ, ხო? დაახლოებით ну ესე ვაკეთებ ხოლმე თითქოს 4 ჯერ გრძელ ძაფს ვიღებ, ხო? 1